და მე სრული პასუხის მიგებული როგორც რექტორი ხმამაღლა ვამბობ რექტორის მხრიდან უნივერსიტეტის ადმინისტრაციის მხრიდან არ ფიქსირდება და არც დაფიქსირდება შემთხვევა როდესაც შეიზღუდება თავისუფალი აზრი. უბრალოდ ისე ვიმეორებ. Facebook პოსტთან დაკავშირებით უნივერსიტეტის დანარჩენ საკითხებს ეს არის დეტალები, რომელზეც მე რექტორის ფორმატი არის ასეთი, რომ ეს არის დახურული შეხვედრა, საკითხები რომელზეც საუბარია არ ჟღამდება, იმიტომ რომ მე სიტყვა მაქვს მიცემული სტუდენტებთან. რაც შეეხება დანარჩენს, მათ აქვთ უფლება თავისი აზრი გამოხატონ და თითოეულ მათგანს აქვს პასუხისმგებლობა და ამ პასუხისმგებლობის ფარგლებში ის პასუხს აგებს როგორც ჩვენი ქვეყნის მოქალაქე თავის მოსაზრებაზეც და თავის ქმედებაზეც. მინდა ერთი რამ ვთქვა, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყველა სტუდენტი თანაბრად ფასეულია ჩემთვის. ყველა სტუდენტს უნდა მიეცეს რატო? ყველა სტუდენტს აქვს განსხვავებული მოსაზრება. დღეს შეხვედრა მქონდა უნივერსიტეტის ნაწილთან, რომელსაც აქვს თავისი აზრი. ეს არის უნივერსიტეტი, ეს არის აკადემიური სივრცე და ბუნებრივია სტუდენტებს შეიძლება, უბრალოდ სტუდენტებს უნდა ჰქონდეთ თავიანთი აზრი, სრულწლოვანი ადამიანები არიან, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არიან და მათ უნდა შეძლოთ ამ აზრის თავისუფლად დაფიქსირება. თავარი, რაზეც მე პირადად ჩემი თავი გზავნილი იყო ის, რომ უნივერსიტეტი, როგორც თქვენ გამისწორეთ, აბსოლუტურად აპარტიული დაწესებულება და აქ არ უნდა შემოვიდეს პარტიული პოლიტიკა. არც ერთ შემთხვევაში და სიმართლე გითხრათ, მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა სტუდენტებმა ეს არაჩვეულებრივად გაიგეს. მე არ შევაფასებ ვიხართ თქვენ, მოდით მე ვიტყვი, ვინ ვართ ჩვენ და რას ვაკეთებთ. მე ვიცი, რომ უნივერსიტეტს აქვს ძალიან აძლევს ძალიან დიდ შესაძლებლობას უცხოური დაფინანსება, რომელიც გრანტების სახით, დახმარებების სახით შემოდის და ამავე დროს კარგად ვაცნობიერებ, რომ თითეული თეთრი, რომელიც უნივერსიტეტის მიერ ხარჯება, თითეული თეთრი არის აღრიცხული, არის გამოქვეყნებული და არის საჯარო და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ის ნახოს და მე მაქვს ვალდებულება, რომ საზოგადოებას წარუდგინო აი ეს თითეული თეთრი რაში დაიხარჯა.